უფ, ქალაქში გამოვედი და ეს რა კიძლემოს რა წერია რაო? რატო ჩხუბობ ყოველ დღე? ეს პირველი კითხვა. მოდი, ჩემ ენაზე გეტყვით, რატო ვჩხუბობ ყოველ დღე და ეს დებილი რო გიზდის სახლში რანაირად არ უნდა იჩხუბო? ჰა? მითხარი რანაირად არ უნდა იჩხუბო ამის ხელში? იცით რას გავს? აი გამეცინება ეხლა რა მაცინებს. მე თვითონაც არ ვიცი, მაგრამ აი ხორჯოს რო აჭამო და პატარა დივანზე წამოვაწვინო. ეგრეა. ვაიმე რა მაცინებს. ხო და კიდე ეგ ვეშაპი რო იძახის, ლატარიაში წაგებული ადამიანი ვარო. რა ვიცი ძმა, რავი მე უფრო წაგებული არა ვარ! ჰა? ნერვოზი მაქვს ძმა, ნერვოზი მაქვს. ჰა, იძახეთ ეხლა კიდე რატო არ უნდა იჩხუბო? ძლივს გამოვექეცი. გიჟი აბა რა არის ძმა? ჩამოვიდა თვალში თითი ჩამარტყა, შემდეგ თხელები ამაწევინა, ჰაერში ამაგდო, აღარ დამიჭირა, ეხლა გამოვფხიზლდი და რატო არ მახსოვს მერე? რატო არა მერე მახსოვს რომ თვალი აღარ მახსოვს მერე. ოპა ოპა.